მოგესალმებით თქვენ ყურებთ სასოთივის საინფორმაციო გამოშვებას დღის სიახლეებს მეგილემსაძე გაგაცნობთ. Ertiani ეროვნული გამოცდები დაიწყო დღეს აბიტურიენტები ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდასაბარებზე. Სულ ქვეყნის მასშტაბით 22 საგამოცდო ცენტრია გახსნილი. Საგამოცდო ცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე მობილიზებულია სასწრაფო დახმარების მანქანები, სამაშველო სამსახური და საპატრულო პოლიცია. Ertiani ეროვნული გამოცდები 22 ივლის სამოქალაქო განათლების გამოცდით დასრულდება. Განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მიხეილ ჩხენკელის განცხადებით ქვეყნის მასშტაბით გამოცდებისთვის მშვიდი, კომფორტული და აკადემიური გარემო უზრუნველყოფა. Copilia, ați titeul gamosațelul stavi și șase de globe, bis maxim la urat gamole, nici șase de globe, sa zlebs. Mihail Chenkali, erenul gamos de bis monatilebs, mimartau stamat, armate basosurubs. Parlamentul Comitetului de Bisparglob și Sakartvelos cu candidatul statusului Smisanicie Vlad Eurocaușeris Mir, dat genial tormet punctiani piro, bis șesul de bisakitze, mușoau baițeba. Partia Cartului Oțneva Eurocaușeris Mir განსაზღვრული 12 პირობის შესასრულებლად Parlamentul Comitetului Bisparglobs și randinul samușaul ჯგუფის შექმნას გეგმავს. Samușaul ჯგუფის შეიქმნება მათ შორის de ოლიგარქიზაციის შესახებ კანონზე მუშაობის მიზნით. Ასევე დაკომპლექტება მონიტორინგის ჯგუფი დეპოლარიზაციის ხელშესაწყობად. Ჩვენ ყველგან მივიღებთ მონაწილეობას მინიმუმ იმისთვის, რომ დავინახოთ რა პროცესია ეს და ქართულ ოცნებას არ ვათქმევინოთ, რომ რაღაც ჰქონდათ შეთავაზებული და ოპოზიციამ ხელი უკრა. Ამის შესახებ გირჩის დეპუტატმა იაგო ხვიჩიამ ჟურნალისტებთან განაცხადა. Მისი თქმით, გირჩი მონაწილეობას მიიღებს ყველა ფორმატში, იქნება ეს ქართული ოცნების და ანონსებული სამუშაო ჯგუფების შექმნა თუ მათი 12 პუნქტიანი გეგმის კომიტეტში განხილვა. Მისი თქმით, ის ასევე აპირებს კომუნიკაციას ოპოზიციასთან. ხვიჩი აცხადებს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები მისთვისაც ნიშნავენ მნიშვნელოვანი საკითხია და რიგ გარეშეს ხდომის მოწვევასაც მხარს დაუჭერს. Როგორც ჩანს, ქუჩაში აქციების შემდგომ საპარლამენტო ოპოზიციას რეგლამენტის ჩანაწერები გადაავიწყდა. ის საკითხები, რაზეც რიგ გარეშე სესია უნდა მოეწვიათ, ჯერ კომიტეტზეა გასატანი. ამის შესახებ ჟურნალისტებთან საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა გურამ მაჭარაშვილმა განაცხადა, რითაც რიგ გარეშეს ხდომის მოწვევის თაობაზე ოპოზიციის ინიციატივას გამოეხმაურა. მაჭარაშვილის თქმით, საკონსტიტუციო ცვლილებები იქნება თუ სხვა საკითხები ოპოზიციას შეუძლია სამუშაო ჯგუფის ან კომიტეტის ფორმატში დააყენოს, რომელიც უკვე ჩანიშნულია. Mat cargat unde i-i tot ne-l parlamentis, ce usar știr de bară ne-ai ripati jeba, comitetis ctomaze de samușa ojgu pepsi, metit ce uzli alte în ati ulici în adă de bebit sta apenos. Ne bismieri sa kit hie sik ne basa constituțiu od sfile bebze tu gansa cu trabitim sa kit hebze, rețari stolvet puncti în gegmași, ce nu ortum zad unde am obzat ne samușa ojgu pis tu comitetis formaci de da apenon talianti sa kit hebi. Ჩვენ მხოლოდ იმ შემთხვევაში გადავახავთ კრიზის თუ გადაწყვეტილებებზე ერთობლივად შევთანხმდებით. ამის შესახებ გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმა ჟურნალისტებს განუცხადა. მისი მეთქმით, უკრაინაში რუსეთის აგრესიამ ყველაფერი შეცვალა. ამჟამინდელი კრიზისი რამდენიმე თვეში არ გაივლის. ჩვენ მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ ეს სიტუაცია უახლოეს მომავალში არ შეიცვლება. უკრაინაში რუსეთის აგრესიულმა ომმა ყველაფერი შეცვალა და ამავდროულად მიწოდების ჯაჭვები კვლავ დარღვეულია, რადგან ზოგადად გაურკვევლობა იზრდება. Ჩვენ მხოლოდ იმ შემთხვევაში გადავახავთ კრიზის ის თუ გადაწყვეტილებებზე ერთობლივად შევთანხმდებით, განაცხადა შოლცმა. Საქართველოს თავდაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ ნევერ ჩიქოვანმა ფინეთის თავდაცვის ატაშესთან პოლკოვნიკ ჯუჰა მაკელასთან გამოსამშვიდობებელი შეხვედრა გამართა. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ნევერ ჩიქოვანმა ფინეთის თავდაცვის ატაშეს თავდაცვის სფეროში ორმხრივი წარმატებული თანამშრომლობისთვის მადლობა გადაუხადა და მომავალ საქმიანობაში წარმატებები უსურვა. შეხვედრაზე საუბარი შეეხო რეგიონში არსებულ უსაფრთხოების საკითხებს. აღინიშნა, რომ საქართველო განაგრძობს სხვადასხვა ფორმატის საშუალებით უკრაინის აქტიურ მხარდაჭერას. Შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი განცხადებას ავრცელებს და აცხადებს, რომ ქართული ენისა და ლიტერატურის ტესტის დავალებაში მოცემული იყო ნიკოლ ორთქიფანიძის ნაწარმოები „ამაყი“, რომელიც თავისუფლებისთვის ბრძოლის თემას ეხება. ცენტრი განმარტავს, რომ დავალებაში მოცემული იყო მითითება სწორად აღნიშნული ტექსტის ანალიზისთვის, რასაც ასეთი შინაარსი ჰქონდა: აქვს თუ არა აზრი ბრძოლას თუ დამარცხებისთვის ხარ განწირული. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი დაუშვებლად მიიჩნევს საკითხის პოლიტიზებას და აცხადებს, რომ დაინტერესებულ საზოგადოებას თავად შეუძლია გაეცნოს ნიკოლ ორთქიფანიძის ნაწარმოებს. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი ეხმიანება მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას ერთიანი ეროვნული გამოცდების ქართული ენისა და ლიტერატურის ტესტის ერთ-ერთი დავალების შესახებ. გაცნობებთ, რომ აღნიშნულ დავალებაში მოცემული იყო ნიკოლ ორთქიფანიძის ნაწარმოები „ამაყი“, რომელიც ეხება თავისუფლებისთვის ბრძოლის თემას. ამ ტექსტს მოყვებოდა 10 კითხვა არჩევითი პასუხებით. ამის შემდეგ მოცემული იყო მითითება ტექსტის ანალიზისთვის, რასაც ასეთი შინაარსი ჰქონდა: აქვს თუ არა აზრი ბრძოლას თუ დამარცხებისთვის
გამარცხებისთვის ხარ განწირული. Სამწუხაროდ ზოგიერთი მედია საშუალებისაგან აღნიშნულ საგიც მოყვა არასწორი ინტერპრეტაციები და გავრცელდა კონტექსტიდან ამოგლეჯილი ფრაზა, რამაც საზოგადოება შეცდომაში შეიყვანა. COVID მიმღებ კლინიკებში კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტებისათვის განკუთვნილი საწოლები დატვირთულია. Აღნიშნული მიზეზი ბოლო ერთ კვირაში ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდაა. Როგორც კლინიკაში განმარტავენ კლინიკებში COVID პაციენტათვის განკუთვნილი საწოლები არათუ დატვირთული გადატვირთულია. Კლინიკაში იმაზე მეტი COVID პაციენტია მოთავსებული, ვიდრე ეს საწოლ ფონდით იყო გათვალისწინებული. Pacientების უმეტესი საშუალო სიმძიმის არის, თუმცა გვყავს მძიმე პაციენტებიც. Აღნიშნავს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პირველი საუნივერსიტეტო საავადმყოფოს კლინიკური დირექტორი ლალი ტურნელაძე. 27 ივნისიდან 3 ივლისის ჩათვლით საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 2570 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გარდაიცვალა კიდევ 3 პაციენტი. ამის შესახებ ინფორმაციას დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ავრცელებს. ვირუსისაგან გამოჯამთებდა 1103 პირი. Ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Რუსულმა ძალებმა დონეცკის ოლქში გასული დღის განმავლობაში 24 დარტყმა განახორციელეს და 13 დასახლებული პუნქტი დაბომბეს. Ინფორმაციას უკრაინული მედია ეროვნულ პოლიციაზე დაყრდნობით ავრცელებს. მათივე ინფორმაციით თავდასხმების შედეგად არიან დაღუპულები და დაშავებულები. Შვედეთისა და ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა ნატოში გაწევრიანების შესახებ პროტოკოლის ხელი მოაწერეს. Ცნობისთვის 29 ივნის მადრიდში გამართულ სამიტზე ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციის 30 წევრი ქვეყნის ლიდერებმა ოფიციალურად მიიწვიეს ფინეთი და შვედეთი ალიანსში გასაწევრიანებლად. ამ ორი სკანდინავიური ქვეყნის ნატოში გასაწევრიანებლად მიწვევის შემდეგი ეტაპია ნატოს წევრი ქვეყნების პარლამენტების მიერ სკანდინავიის ორი ქვეყნის გაწევრიანების პროტოკოლის რატიფიცირება. Შოტლანდიამ და უელსმა უკრაინისთვის 100 მილიონი გირვანქა სტერლინგის ოდენობის სამხედრო დახმარების გამოყოფის შესახებ გადაწყვეტილება მიიღეს. Ამის შესახებ გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი ტვიტერზე წერს. უელსის მთავრობამ უკრაინას დახმარების სახით 35 მილიონით გირვანქა სტერლინგი გამოუყოდა და უელსმა ოჯახებმა 3000 ტოლი მიიღეს, წერს ჯონსონი. მისივე თქმით, უკრაინისთვის სამხედრო დახმარება გამოყავა შოტლანდიის მთავრობამაც. Მადლობა გადაუხადა შოტლანდიის მთავრობას უკრაინისთვის 65 მილიონი გირვანქა სტერლინგის გამოყოფის გამო, რაც გაერთიანებული სამეფოს მიერ უკრაინისთვის გამოყოფილი დახმარების 2.3 მილიარდამდე ზრდის და ასევე ხელს უწყობს 6000 უკრაინელი ტოლვილის საცხოვრებლით უზრუნველყოფას, წერს ჯონსონი. Ტერი აგრძელებს სუმის ოლქის ქალაქ ხარკოვის და ოლქის სასაზღვრო ტერიტორიების ტერორს. უკრაინის შეიარაღებული ძალები პასუხობენ, ახდენენ ზეწოლას და დღითიდღე ანადგურებენ ოკუპანტების შემდეგ პოტენციალს. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტ ვლადიმერ ზელენსკიმ განაცხადა. მისი თქმით, აუცილებელია მოწინააღმდეგის გატეხვა, რაც დიდ დროს და ძალას მოითხოვს, მაგრამ უკრაინას სხვა არჩევანი არ აქვს. ჩვენ უნდა გავტეხოთ ისინი. ეს რთული ამოცანაა, ამას როდაზე ადამიანური ძალისხმევა სჭირდება, მაგრამ ალტერნატივა არ გვაქვს. ეს ეხება ჩვენს დამოუკიდებლობას, ჩვენს მომავალს. Ამას მთელი უკრაინელი ხალხის ბედს, აღნიშნა ზელენსკი. მისივე თქმით, უკრაინის ინფრასტრუქტურის აღდგენისთვის სოციალური სერვისების დასაბრუნებლად ნორმალური ეკონომიკური ცხოვრების აღსადგენად უზარმაზარი ფინანსები სჭირდება. დღეისათვის ეს იყო ჩემთხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. Დროებით გემშვიდობებით, ნახვამდის.